საღამო მშვიდობისა, მათ შემოდი. საღამო მშვიდობისა, უთხარი, დე. ეს ცოტა ხელგვიშლის ჩვენი ისა. ჯობია, ქეკენ დავდგავ, შეხილი არ შეგვიშავს. აი ეს. მოდი მათე. კარგი მათე მოვა. ძვირფასებო, დღეს ვიყავით, რა თქმა უნდა, ეკლესიაში ხომ ვიდილასაც. გავიკიდე ხატი. ეხლა გაჩვენე. ირეკით, საცერი ხომი კრეჯი, შუკიოთ. ულამაზესი ხატია. ახლა მოდა მოიტანონ რა კარგი გაფიქრდეს. არ გამოჩნდება უფრო კარგი სიბნელე. არა ჩანდია. შუკის უკანონო. წმინდა ბარბარეს ხატი. იქიდანაც ჩანდა კარგი. იქიდანაც ხო გამოჩნდა, მაგრამ აქედან თვითონ გამოსახულება ძალიან კარგადა ჩანს. ულამაზესი ხატია. ჩემი აზრით ძალამაზია. მიხარია რო შევიძინე. ძვირფასებო ძალიან მიხარია. ამა და იქ რო გაიგო იმ ხარმა რომ მათ ეს დაბადების დღე იყო დღეს. ვინც აყიდეს ძალიან საყვარელი ხალია, უსაყვარლესი ხალია და იმან აჩუქა მათ ეს საბავშვო ლოცვები. ეს ჩემი ბიჭიო ხარი. მათ ეს ძალიან უყვარს ეკლესიაში შესვლა, ხო გიყვარს? ხო და ჩავალდა ეკლესიაში. ხო გიყვარს ეკლესიაში? ძალიან უყვარს. ძალიან მოწუნე ბიჭი არის და ესეც წამიკითხეოდეთო, წავიკითხოთ. ეხა დავდეთ ამას თავის ადგილზე და მე უნდა ისა ტორტზე ამანთოთ სათლები, მათ ეს შუქ ჩააქროთ და იმას ვიხოთ, რა ქვია. ჩააქროთ მათონია სათლებს. აბა მათე ჩააქრე შუქი. აქე. შუქ ჩააქრე. რო ავარქოს. ესე. მე მიხარია ჩემს დაბადების დღეს. მე ისე მიხარია მათ დაბადების დღეროა. ესეთი პატარა საყვარელი ტოტი ვიკიდებ დღეს. მოდი მათე, ჩემთან ერთად იმღერე შენ და мама იქიდან აყვება, მოდი. მიდიაბა. ლამაზი დღეა, რანათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს მათეს დაბადების დღეა. რომელი გინდა? აქედან მოდი, აქედან შეუპერე, რომ გამოჩიტი. მოდი, არა, აქედან მოდი, არ გადავყირო შტატივი, ბიჭო. აბა. მიდი, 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 ბოლო. ოჩა, ოჩა. ეხა შუქია ვთ მათე. აა, ჩაი არა, ჩვენ დაბადების დღე რომანტიკულ გარემოში. არა, ჩვენ დაბადების დღე. აბა რა, როგორ არის? ისე იწება. აბა. ისე იწება. კარგი ქართული ვაშკაცი გაზრდილი ხარ. შენ დავთავდა ეხლა. დედი. ჩუნა. ქართულობას ისურვებ შვილს, სიხარულს. რომ კარგი შვილი იყო, დედიო გაახარო, მამიო გაახარო და ყველანი გაახარო შენი ეს ხელია. მეგობრები, მეზობლები. აბა, შენიც. მიუყანეს ეკლესიაში წმინდა ბარბარესთან მივიდა. რა სთხოვე მათე? რა უთხარ? დიდი ბიჭი გამზადეო. არა. არ მიუყვარ. ის ხელი და ხო? აბა.
ბავშვები უყვარდა და ამ ის ესეთი ამბები ჩვენ ახლა ისინი ამოვაცალოთ მათ მიემაცო მე სამოვაცალე აბა კიდე დავჭერათ ჩვენი დო მამი აჰა მათე მოდი ისინი შევჩავოთ და თავში ხუთი შენახული ხუთი შენი პირველი დაბადების დღისა არა მეორე და ვიდეო აუნჩი და თავის ფინანსები მიჭერი. ლუბიანი არ გინდა. მოდი ჩამეთ რა ვიცი იგი და წაიხეთ მაგ. მათი აი აჰა. ეგრა. ნანა და გასი. ინგერია. ეგრა. რა შვედური ლიანა. დი. ეგი. შეგონაზე. ჩემოსვით ფასებო დღეს. შეიძლებოდა ჩემი ბიძაშვილების თვის რომ მეთქვა იმ დღეს ჩემ დაბადების დღეზე რო იყვნენ, მაგრამ ბავშვები ცუდად რომ ყავს მე. ორივე უკვე ნენელა გამოვიდნენ მდგომარეობიდან, მაგრამ მაინც ვერ გავბედავდი, იმიტომ რომ ისა ახველებ მაინც ხო ცოტა და იმას პატარა ყავს ჩემ დაბადების დღეზე რო იყვნენ, ხო ნახეთ. ისეთი პატატინა ყავს შეიძლება და რამე რო გადაედო სასაო. მიჩამოთე. ნიშე. ესე და ისა. ყველანი. мама. ისე ზურგს ჩარო. мама. ისე. мама, კიდე რა მეკითხა? ერთი. კიდე. ნოშ. შვილი წელს არ დაგა. ეხლა როგორ შეიძლება? მათე. როგორ შეიძლება? მათე მოდი გადმოგიყო დედი. დიდი ებო ესე. დო. მე ახლა დაგუსტა. ხო, კაცი. ამი ის უნდა ტორტი. ყველას. აბა მოსინდა. აბა მოდი მე. მოგონი გებრიელი უნდა იყოს ძალიან. მათე მოიშენე მათე. მომაი ხუნობს მათე ბიჭი. მივიტანოთ. გავურიგოთ. ორი დავარიგოთ. ერთი. ორი სამი ხუთი შვიდი რვა ცხრა ოთხი. მამა, მომერე მიწავე. მომერე მიწავე, ბაბა. და. მაგრამ ეხა. ვერ წოლე მიკო. მაგრამ ჯერ არ ნინდა. კარგია. მარტისნაირი თბილი ნავსვარიყო. უკავსი. ბეზი არის ერთი წუთი დიდი ყო. ბეზი არის გამომწვარი, შუაგულში. და მარაკოს კრემი. ხო, ია. ხო, სამე. სამე. რუბი არის. ძალიან დიდი სიხარული მოაქვს შვილის დაბადების დღეს. გია, რა სიტყვია, ბა? რა? უდიდესი სიხარული. დედა. რა? რა ხარება სიხარული დავადე? ხო, ხა. ხა. აი, და. ხო. ხოლმე მოკავთ შო. მშობლისა და შვილის სიხარული ერთდროულად. ხო. ხო.
და შვილი, აი ჩემი შვილის დაბადები დღე რო გამეხსენო და გამეხარდეს, მაგაზე კარგი რა უნდა გაიხსენო, ხო? შეიხსენო და აღნიშნო. ხო, მაგაში რა არის ცუდი ხოგი? არაფერი. აბერ გადააქციო. თუ კი ქორწინების წლისთავის აღნიშნა შეიძლებოდა, იგივე არ არის? ხო, ქორწინების წლისთავი შეიძლება. ხო. მითხომ რატო, რა იქ უფრო მნიშვნელოვანი დღეა, შვილის დაბადები დღე არ არის მნიშვნელოვანი დღე, რომ აღნიშნო და გავეხსენო? ის სიხარულე. შვილის დაბადები უფრო მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა. ინეთე მომიკაში. ტიტი კუტაისი ქორწინებასაცა აქვს რა თქმა უნდა სიხარული მოაქვს ქორწინებას, მაგრამ შვილის გაჩენისნაირი არა. შვილი რო გაგიჩნდება და პირველად რო ამ ყველაფერს ეზიარები და ნახავ, ეგეთი სიხარული კი არ აქვს მაინც. ბესმის ამათე ნაცვლა მამაში. იქითაც ესა უფრო კარგად რო იქნები შვილო, ეს კორონა ჩაიგდო მომიკო და მე კაი დაბადების დღე დავიხადე. ხო? ათე. მამა გელაპარაკება. დედა შედი თქვენ. მამიკო გელაპარაკება. მამა გელაპარაკება და როგორ შეიძლება? იქითაც ეს სტუმრებიც აკვავდეს მეთქი. ხო გინდა? იქნება ჯანმრთელად იყოთ ყველანი და ჩაი არო სამ კორონა. მამა. დედა შევხედე. გავიწყა ფოტოები და ძალიან ის არის რა. სკოლას სტრესში დადიხარ, ხანვერ დადიხარ. იგი ნიდავარ ვიდო. აღარ გინდა. გავიწყა ფოტოები. ასე რომ უდიდესი სიხარული მოაქვს ფილების დაბადების დღეს. ოჯახურ გარემოშიც კი კარგია. კი, ძალიან. ქუთაისელი თოლის ბაბუ ახარ შენა. ელზონე და მოგაცო გაჭე. ოლო ოლო. დედაკი. და რა გდუვოდი მოკო. ბოლო ბოლო და დაასრულეთ დეკემბრის. დეკემბერში დაბადებულება თქვენი. სუპერლენ დაიბადეთ, ხო? სუპერლენ დაიბადეთ. დეკემბერში ჩემი დაბადების დღე დაიწყო მერენიკასი და დაწყო მათესი. დაამთავრეთ დაბადების დღე ამის. ძალიან მსუყია ეს ტორტი. ველანი დაიბადა. ნაჭერი ცეკი შეჭამე. ჩე დაბადების დღე და ძალიან ძალიან არ დაამთავრეთ დღესები სულარი შენებადების დღე. სულა. იმიტომ რომ დღევანდელი დღე სულა 17 არის. 17 დეკემბერი, ბარბაროვა. სამ ღამის 12 საათი არ დადგება, სუცარაში. აი ახლა მანდარინი კარგი იქნება, მე მგონი ამ იმის შემდეგა, თორემ სამ სუყია. მიმი, თუ ხავს თუმრად დაბადების დღეზე. ხოდი, მიდედიკოს კი არა, ჩვენ. მიმი, ახლა კი არა ყავს მიმი, ჩვენი ოჯახის წევრი არის. იძიდა. მოძრავ ამ ჩვარზე გამოსწია კეთე შვილი. ნამცხარია, ტორტია მამა გარში იყო. კარგი მოძალებ. დასვი. დასვი. ალბინდა, მაგრამ. ოკეი. შემოძვი ფასეპო. აი ჩაი არა ჩემი ბიჭის დაბადების დღე. ჩაი არა. დეკემბრის დაბადების დღე. და ხარია? დედა. წელს საღამოს ახლა გავატარე ჩემს შვილებთან. აგარა. აგარა. ყველამდე გა. მიყვარხართ ყოცნით გეფერებით და კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს. რაღაცნაირად ძალიან გახარებული ვარ დღეს. თან ჩვენი 5000-ი ძალიან მიხარია, ჩვენი აქვს გასვით 5000-ი და ერთხა რაღაცნაირად სიმბოლურად ეს მათუნას დაბადების დღეს. და ძალიან ბევრი სიხარული მაქვს.
ჩემო ფასებო. ძალიან მალე აგვეგნიშნოს 10000, 20000 და ესე ნელა გავიზარდოთ და გავიზარდოთ რა თქმა უნდა. სიყვარულში, სიკეთეში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მიც მომილოცეთ ჩემ ბიჭის დაბადების დღე. გიხუდეთ გულში, მიყვარდეთ ყველა და გიმშვიდობებით. მოდი, მოდი, ხელი დაუქნიე, მოდი. მოდი, აქედანა ესე, ხელი დაუქნიე და ბატონო. მადლობა მოლოცვისთვის ყველას. ჰელიკოპტერ, ჰელიკოპტერ.